რა შედეგებით ასრულებს წელს კონკურენციის სააგენტო, რომელსაც ახალი ხელმძღვანელი ყავს და რა გეგმები აქვს მომავალ წლისთვის იმ ფონზე, როცა ადიდებინგური კანონმდებლობის განხილვის დაწყება იგეგმება, აღსრულება კი შესაძლოა კი არა და სწორედაც რომ კონკურენციის სააგენტოს პრეროგატივა იქნება. ირაკლი ლექვინაძე გვერდება პირდაპირ ეთერში კონკურენციის სააგენტოს ახალი ხელმძღვანელი, რომელსაც დღეს ჩვენთან პირველი ეთერი აქვს. დიდი მადლობა ამისთვის. გილოცავთ ახალ თანამდებობას. დიდი მადლობა ანა, მადლობა მოწვევისთვის. როგორ მოგწონთ? მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო მიმართულებაა, ერთ-ერთი აქტუალური შეიძლება ითქვას, ერთი თვე თითქმის და ძირითადად ჯერ ასე ვთქვათ შიდა საკითხებით ვართ დაკავებული, რომ მომავალი წლისთვის მომზადოთ აქტიურად. კრიტიკულად განსხვავებულია თქვენი ეხლანდელი პოზიცია წინა პოზიციისგან. მაშინ უფრო ბიზნესის მეგობარი და მხარდამჭერი ყავით, ახლა უფრო მარეგულირებელი ხართ, უფრო მკაცრი პოზიცია გაქვთ. რამდენად მოსახერხებელია გადაწყობა ამ შემთხვევაში? მე ვფიქრობ, ჩვენ ბიზნესიდან შორს არა ვართ ეს უწყება, იმიტომ რომ ნებისმიერი ქმედება და ჩვენი მოქმედება იქნება ეს მონიტორინგი თუ იქნება მოკვლევის პროცესი ბიზნესთან ძალიან მჭიდრო კომუნიკაციით არის განსახორციელებელი, უბრალოდ არის ის სიახლე, რომ თავარი ალბათ მაინც არის მომხმარებლები და ზოგადად ბაზარზე არსებული ვითარების შეფასება, რომელზეც შეიძლება არსებობდეს გარკვეული თემები, სადაც შეიძლება ჩვენი ყურადღება იყოს მთლიანობაში საჭიროდ. მე გეტყვით, რომ ჩვენ წლის ბოლომდე დავასრულებთ შემდეგი წლის სამოქმედო გეგმის ფორმირებასაც, გვექნება ამ კუთხით ძალიან აქტიური კომუნიკაცია, როგორც თვითონ არასამთავრობო და მომხმარებლების უფლების დამცველ ორგანიზაციებთან, რადგანაც მათგან მიღებული საკითხები ძალიან მნიშვნელოვანია და მათგან მიღებული რეკომენდაციები ჩვენთვის და რა თქმა უნდა გვექნება კომუნიკაცია აქტიური ბიზნესთანაც, იმიტომ რომ გარდა მომხმარებლებისა ბიზნესაც აწუხებს ხშირად ისეთი საკითხები, რომელიც შეიძლება ბაზარზე უკავშირდებოდეს რაიმე ისეთი ტიპის ქმედებას, რომელიც მათ არ კეთილსინდისიერ ქმედებას ზღუდავდეს. ამიტომ ჩვენ ამ კუთხით ძალიან აქტიურები ვიქნებით და ამას ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება იქნება ჩვენთვის შემდეგ წელს. და სავარაუდოდ შემდეგ წელსვე დაგეწევათ განხილვები ანტიდემპინგური კანონმდებლობის, რომელიც საძელის ბიზნესის ნაწილიც და პარლამენტიც რა თქვენ უნდა იყოთ ის უწყება, რომელსაც დაევალება ამის აღსრულება. როგორ წარმოგიდგენიათ, რამდენად რთული იქნება საქართველოს ტიპის საბაზრო ეკონომიკაში აი ამ პრინციპების დანერგვა და სწორად განხორციელება, რასაც გულისხმობს ანტიდემპინგური კანონმდებლობა, მათ შორის გაკონტროლება იმის, რომ ბაზარზე არ ხვდებოდეს პროდუქცია დემპინგურ ფასად ან თვითღირებულებაზე დაბალ ფასად. არა მარტო დემპინგური და ანტიდემპინგური კანონმდებლობა, რამდენიმე კანონმდებლობაა ინიცირებული პარლამენტში, რომელიც ელოდება აქტიურ განხილვებს და ზოგიერთი მათგანი მიღებასაც კი. გეტყვით, პირველი ეს არის მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონი, რომლის პერსპექტივა ყველაზე ახლოს არის ალბათ. შემდეგი არის თვითონ კონკურენციის შესახებ კანონი, რომელიც სხვა ლეგიტიმაციაში გადაყავს და უფრო აძლიერებს კონკურენციის სააგენტოს ფუნქციონალურ ნაწილს და რა თქმა უნდა, როგორც თქვენ ახსენეთ, ანტიდემპინგური კანონმდებლობა. რა თქმა უნდა, ჩვენ დამოკიდებული ვართ პარლამენტის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებზე. სამივე შემთხვევაში აღსრულების ნაწილი რა თქმა უნდა ეხება კონკურენციის სააგენტოს და თუ იქნება გადაწყვეტილებები მიღებული, ჩვენ შესაბამისად ამ აღსრულების ნაწილში ჩავერთვებით. ზადავართ, რომ მომხმარებელთა უფლებების დაცვის ნაწილში შესაბამის დეპარტამენტი გავაკეთოთ და უპასუხოთ კანონის ძირითად მოთხოვნებს და შესაძლოა მოხდეს გაზაფხულის სესიებზეც, როდესაც სამშობლო კანონმა შეიძლება საბოლოო ფორმა მიიღოს. რაც შეეხება დანარჩენს, აქ ველოდებით, რომ იქნება, კიდევ ერთხელ ველოდებით პარლამენტის გადაწყვეტილებებს. თვითონ კონკურენციის შესახებ კანონი მნიშვნელოვნად აძლიერებს პროცედურულ საკითხებს და რიგ საკითხებს, რომელიც დღეს შეიძლება არ შედის თვითონ სააგენტოს კომპეტენციაში და მისი გაძლიერება შეიძლება უკეთ წაადგეს სააგენტოს უკეთ ფუნქციონირებას, მათ შორის, იმიტომ რომ დღეს რიგ შემთხვევებში შეზღუდულია სააგენტოს კომპეტენციები. რაც შეეხება ანტიდემპინგურ კანონმდებლობას, სხვა შორის აქ ეთქვით, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს მიმართულება კონკურენციის სააგენტოს ან ანტიმონოპოლური სამსახურის ფუნქცია არ არის. უბრალოდ ჩამოსატველი ქვეყნებია, ვისაც ეს მიმართულება აქვს. რა თქმა უნდა, თუ იქნება გადაწყვეტილება, ჩვენ ვეცდებით, რომ ამ მიმართულებითაც აღსრულება გქონდეს სრულყოფილი, თუმცა გარკვეული სირთულეები ალბათ მაინც იქნება. პირველი ეს უკავშირდება იმას, რომ ამას სჭირდება შესაბამის კვალიფიციური კადრები და ჩვენ დაგვჭირდება დრო და რესურსი იმისათვის, რომ ეს კადრები იქნას მომზადებული და მეორე ის, რომ ზოგადად არ არის მარტივი ქვეყნის გარეთ კვლევის განხორციელება
განხორციელება, რომელიც უკავშირდება თუ არის შემთხვევა, რომ ხოთ ამა თუ ქვეყნიდან მოდის ესეთი ტიპის პრობლემა, იმ ქვეყნებში ინფორმაციის სრულყოფილი მოპოვება, რომელიც შესაძლოა სრულყოფილი კვლევისთვის იყოს აუცილებელი. და ზოგადად ალბათ ჩვენ დიდი მუშაობა მოგვიწევს იმასთანაც, თუ ეს იქნება გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რომ ზოგადად დემპინგის გაგება სწორად იყოს აღქმული ქვეყანაში, იმიტომ რომ ბოლო დინები არ უნდა იყოს გადაჭარბებული, გამომდინარე იქიდან, რომ ხშირ შემთხვევაში დემპინგს ეძახიან იმას, რაც სინამდვილეში დემპინგი არ არის. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების და დონორების მხარდაჭერით ამ პროცესს ძალიან აქტიურად წავიყვანთ და ისევე როგორც კანონმდებლობა, სამივე კანონმდებლობა მაქსიმალური ჩართულობით იყო განხილული ბიზნესთან და მათ შორის მე სხვა მხარეს ვიყავ ბიზნესის მხრიდან ვიცავდი პოზიციებს და მინდა გითხრათ რომ სამივე კანონპროექტი გარკვეული შენიშვნებიც კი მაქვს დაწერილი, თუმცა ეს რიგი შეიმურა თითქმის ყველა შენიშვნა ასახულია და ეს ყველა ესეთი საკამათო საკითხი ამ კანონმდებლობაში, ასე რომ ჩვენ ვეცდებით რომ აი ასეთი აქტიური თანამშრომლობით გქონდეს და ევროპული გამოცდილებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ შემთხვევაში, გქონდეს ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც საბოლოო ჯამში უპასუხებს ამ გამოწვევებს. თუ გაიცანით იმ მონიტორინგის პროცესებს, რაც მიმდინარეობს ახლა უკვე კონკურენციის სააგენტოში, რაც ვიცით, ეს არის ფარმაცევტული ბაზარი, ყავა, პური და ბავშვთა კვება. დამიმატეთ თუ რა დავაკელი. და რა ეტაპზე არის ყველაფერი რეალურად, როდესაც კონკურენციის სააგენტო იქმნებოდა, იყო ძალიან ისეთი მოლოდინი, რომ ძალიან ბევრი ბაზრის შესწავლა მოხდებოდა და მალე განხორციელდებოდა დინამიკები, თუმცა აღმოჩნდა, რომ ეს პროცესი საკმაოდ ისეთი შრომატევადი და დროში გაწელილი, მათ შორის მაგალითად პურის ბაზარზე შარშან დაიწყო მოკვლევა და ამ ეტაპზეც ჩერჩერობით ვთქვათ კონკრეტული დასკვნა ან რამე მსგავსი არ არსებობს. თქვენი პოლიტიკა როგორი იქნება? ისევ ესეთი ტემპებით გაგრძელდება თუ შეიძლება რომ უფრო მალე მოხდეს რიგი? აქაც ალბათ უნდა უპასუხოთ იმ მოლოდინებს, რაც არსებობს. ჩვენ არ ვართ ეხლა ეს უწყება, რომელიც კონკრეტული შემთხვევისთან კონკრეტული საჩივარზე მომენტალურად იტყვის, რომ პირობითად ან არის პრობლემა, ან არ არის პრობლემა. ჩვენ რა თქმა უნდა დიდი პასუხისმგებლობით ვეკიდებით ჩვენს მიერ გაკეთებულ განცხადებას და ამ პროცესს სჭირდება დრო. ორი ტიპის მიმართულება, რომელიც სწავლობს ბაზარს, ერთი არის მონიტორინგის პროცესი, სადაც სხვათა შორის რომელსაც ვადები არ გააჩნია და ასევე ბიზნესი არ არის სხვათა შორის არსებული კანონმდებლობით ვალდებული, რომ მონიტორინგის პროცესში ინფორმაციის მოწოდების აუცილებლობა უზრუნველყოს და ეს გარკვეულ სირთულეებს ქმნის მონიტორინგის პროცესში. სწორია, ესეთი მექანიზმის არსებობა, ანუ ეფექტიანობას რამდენად უწყობს ხელს სააგენტოს. აი, თუ ევროპულ გამოცდილებას ვნახავთ, იქ მონიტორინგის პროცესშიც კი არის გარკვეული ვალდებულება ინფორმაციის მოწოდების ნაწილზე და გარკვეულ ვადებზეც არის საუბარი. ეს ასახულია სხვათა შორის ახალ კანონმდებლობაში, რომელიც არის და ბიზნესი ინფორმაციას არ მოგაწვდით. აი, დავასრულეთ, თუ მონიტორინგის პროცესში ესვალდებულება არ არის. მეორე არის მოკვლევის პროცესი, რომელიც უფრო ასე რომ ვთქვათ, მაღალი სტანდარტის კვლევის განხორციელებას გულისხმობს და ის უკვე კონკრეტულ შედეგამდე უნდა მივიდეს. აქ არის უკვე განსაზღვრული ვადები, პირველი 3 თვე და დამატებით შემდგომ 10 თვე. და აქ თუ ინფორმაციის მოწოდების ვალდებულება ბიზნესს გააჩნია, თუმცა თუ არ მოგვაწვის აქ სანქციების ნაწილი ესეთი მასშტაბური არ არის. დაახლოებით 300 ლარია ინფორმაციის მოუწოდებლობაზე, რაც პრაქტიკულად ისე ვთქვათ დიდი პერკეტი რეალურად თუ არ უნდა რომ ინფორმაცია მოგაწოდოს, შეუძლიათ სულაც არ მოგაწოდოს. თუმცა სწორედ აქ ვთვლი მე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ბიზნესთან აქტიური კომუნიკაცია და იმ კუთხით, რომ სააგენტოს მიმართ ნდობა იყოს ძალიან მაღალი, თუ ჩვენ გვექნება და გაძლიერებული გვექნება ნდობის მანდატი ბიზნესის მხრიდან, ამ ნაწილშიც ალბათ თანამშრომლობის ხარისხი იქნება უფრო მეტად მაღალი. ეს ჩემი მოსაზრებაა და ჩვენ ამ ნაწილს აუცილებლად გავაძლიერებთ. ამ დროისათვის გეტყვით, რომ დაახლოებით 6 მონიტორინგის პროცესი მიმდინარეობს სააგენტოს შიგნით და ერთი მოკვლევის პროცესი. მოკვლევის პროცესი თავის ვადებიდან გამომდინარე იქნება სადღაც ალბათ მარტამდე დასრულებული. რაც შეეხება მონიტორინგის პროცესს, ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვადარებთ წლების დინამიკას უყურებთ. მონიტორინგის პროცესში ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თუ იქ გამოიკვეთება, რომ შემდგომი ეტაპის დაწყება საჭირო, ანუ მოკვლევის დაწყება, ასეთ შემთხვევაში გადავდივართ შემდეგ ეტაპზე. თუმცა გეტყვით, რომ არის რამდენიმე მონიტორინგი, რომელიც დაახლოებით საკმაოდ დიდი პერიოდია, რაც მიმდინარეობს და ალბათ ამ 6-დან დაახლოებით 3-ს ალბათ ჩვენ გაზაფხულზე დავასრულებთ. იმიტომ რომ იქ ამ ეტაპზე არანაირი ესეთი გამოკვეთილი არ არის. გეტყვით, რომ ამიტომ ეს არის ჩვენი მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით, რაც ეხება არსებულ
მონიტორინგებს თუ მოკვლევის პროცესებს. სხვა შორის ჩვენ ვალე გვექნება ძალიან ახალი ვებ-პორტალი, სადაც იქნება განთავსებული ყველა დასრულებული შედეგი, თუ რომელი მონიტორინგი რა დასკვნით დასრულდა და რომელი მოკვლევა რა დასკვნით დასრულდა. ამის შემდგომ ბუნებრივია, რაც შემდეგ რაც სააგენტო ასრულებს მუშაობას, პროცესი ინაცვლებს სასამართლოში, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როდესაც იქნება სახელმწიფო უწყება თუ იქნება ბიზნესი შემდგომ პროცესს სასამართლოში აგრძელებს, თუმცა აქაც მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი და ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი სასამართლო პროცესები აქვს მოგებული კონკურენციის სააგენტოს, მათ შორის 2 დეკემბერში დასრულდა და 2-ვე მეორე ინსტანციის სასამართლოში სააგენტოს სასარგებლოდ და მე ვფიქრობ, რომ რა პროდუქტებზე იყოს? ერთი იყო კონკრეტული ბიზნესის საჩივრის საფუძველზე გაკეთებული, ანუ როდესაც სააგენტომ თქვა კონკრეტული გადაწყვეტილება და შემდგომ ის გასაჩივრდა და მეორე ერთ-ერთი უწყების ასე ვთქვათ, მიერ იქნა გასაჩივრდა. თუმცა ძალიან საინტერესოა, რომ ეს მასშტაბური მონიტორინგები ბაზრის, რომელიც იწყება ხოლმე და რომელსაც ძალიან დიდი მოლოდინებით ელიან შედეგებს, როგორც წესი, ხშირად სრულდება, რომ ვთქვათ, ვერ აღმოჩნდა მტკიცებულება იმის, რომ ვთქვათ, არის კონკურენციის წესების დარღვევა და მთავრდება. თუ რეალურად ახლა რომ ვფიქრობ, მახსენდება ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ნავთობ კომპანიებთან დაკავშირებით იყო ყველაზე ხმაურიანი, როდესაც დაჯარიმდნენ და შემდეგ ისიც კვლავ პირიქით დასრულდა, რადგან სასამართლოში სხვა შედეგი დადგა. თუ ასეთი ჯარიმა შემცირდა. დიახ, თუმცა ფაქტია, რომ მათ გარკვეულწილად მიიღეს საკუთარი ინტერესების შესაბამის გადაწყვეტილება. საინტერესო თუ ესე გაგრძელდა, ვთქვათ, ფარმაცევტულ ბაზარზეც ანალოგიური დაადგინეთ პურის ბაზარზეც, რომ არ არის კონკურენციის წესების დარღვევა. რამდენად რჩება კონკურენციის სააგენტოს, როგორც უწყების აი ეს ფუნქცია, რომ ფუნქცია კი რა, რამდენად სრულდება რეალურად ეს მისია, რომ აღმოჩნდეს დარღვევა. ანუ ის არ არის თავარი, რომ აუცილებლად დარღვევა უნდა აღმოჩნდეს, თუ პროცესი მიმდინარეობს და დარღვევა არ აღმოჩნდება, ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ბაზარზე კონკურენციის თავარი პრინციპები, რომელსაც უშვებს ჩვენი კანონმდებლობა, არის დაცული და კონკურენცია არის მაღალ ხარისხში. მიზანი ხო არ არის აუცილებლად. არა, მიზანი ხო არ არის აუცილებლად რომ დარღვევა აღმოჩნდეს. მიზანი არის რომ თუ არსებობს გარკვეული მხარე, რომელიც ამბობს რომ აი აქ საყურადღებოა გარკვეული საკითხები და ამის შემდგომ იწყება გარკვეული მონიტორინგია ან მოკვლევა და ამან უნდა აჩვენოს შემდგომ აქ რეალურად ქონდა ამ განცხადებას საფუძველი თუ არ ქონდა საფუძველი. აი ეს არის მთავარი მისია. თუმცა იმაში გეთანხმებით, თუ ალბათ დროის თვალსაზრისით, როდესაც დროში ძალიან დიდხანს გრძელდება გარკვეული პროცესი, ალბათ ხო კითხები მაგიტომაც ჩნდება. ამიტომაც მე მინდა გითხრათ, რომ ყველა ჩვენ შედეგს და ყველა ჩვენ განცხადებას ჩვენ მოვაკიდებით ძალიან დიდი პასუხისგებლობით, იმიტომ რომ ყველა ესეთი საბოლოო შედეგი, რომელიც ასახავს ობიექტურობას, საბოლოო ჯამში განაპირობებს იმას, რომ სააგენტოს მიერ დადებულ საბოლოო დასკვნებს ექნება მაღალი ნდობა და მაღალი ხარისხი. ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ საბოლოო ჯამში აი ესეთი სურათები დავდოთ სხვადასხვა ბაზრების მიმართულებით, რომელზეც საბოლოო ჯამში შემდგომი პროცესების შემდეგაც ექნება ასე რომ ვთქვათ დასტურები. ჩვენ საუბრის ბოლოს მინდა ფარმაცევტულ ბაზარზე ცალკე ვისაუბროთ, იმიტომ რომ სწორედ ერთ-ერთი პირველი იყო შეხვედრა, რომელიც ამ მიმართულებით გამართეთ და უკვე რაღაც ტიპის თანამშრომლობაზე შეთანხმდით ბაზარზე არსებული სიტუაციის მოსაყვევად. რა ნაბიჯების გადადგმას გეკვლათ? ერთი წელია რაც მიმდინარეობს ფარმაცევტული სფეროს მონიტორინგი კონკურენციის სააგენტოში, არსებობს 2 წლიანი გეგმა, ანუ შემდეგი წლის ბოლოს უნდა მოხდეს საბოლოო დასკვნის გაკეთება, თუმცა პირველი წელის ერთ-ერთი მთავარი სირთულე იყო ის, რომ არ იყო მონიტორინგის ფორმატში რამდენიმე კომპანიის მხრიდან ინფორმაციის მოწოდება. ჩვენი შეხვედრაც ემსახურებოდა სწორედ იმას, რომ ჩვენ ამ კომპანიებს სრული ფარმაცევტული სექტორი გვეცრებოდა აღნიშნულ შეხვედრაზე გავაცანით ის მეთოდოლოგიური მიდგომა და ჩარჩო, როგორ მივყვებით ამ კვლევის პროცესს და რა არის კვლევის ძირითადი ობიექტი და მონიტორინგის მთავარი ობიექტი, იმისათვის რომ ყველამ ვიცოდეთ, რომ რაც უფრო მეტი იქნება ცდომა ინფორმაციაზე, მით უფრო სრული სურათის დანახვას შევძლებთ აბსოლუტურად ყველა და იგივე თუნდაც საზოგადოების მხრიდან ხშირად დასმული შეკითხვები ამ ბაზართან მიმართებაში, რაც უფრო მეტი გამჭვირვალობით ჩვენ ვაჩვენებთ საზოგადოებას, მე ვფიქრობ, გამომდინარე აქედან იქნება შეკითხვები ნაკლები. ამიტომ ჩვენ ახლა რასაც ვაპირებთ ამ ნაწილში არის ის, რომ 2019 წლის დასრულების შემდეგ ალბათ გამოვითხოთ 2019 წლის 18 წლის მონაცემების საფუძველზე ეს მონიტორინგი განხორციელებული. დავამატებთ 19 წლის მონაცემებს, დროში დავინახავთ გარკვეულ ტენდენციებს, შეფასდება ბაზრის კონცენტრაციის ხარისხი და ასევე სხვა პარამეტრების მიხედვითაც ძირითადი
თხოვნადი მედიკამენტების მიხედვითაც ალბათ გარკვეული სურათი დაიდება და ნუ ჩვენ მითითებაც გვაქვს ესეთი, რომ ძალიან სიღრმისეული ანალიზი უნდა დაიდოს, რომ საბოლოოდ ეს ბევრი სპეკულაციური თემა, რომელიც არსებობს, ხო ამ და დადასტურდეს, ანუ და იქნას მაქსიმალურ გამჭვირვალობით უარყოფილი. ამიტომ ეს არის ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ კომპანიების მხრიდან აქტიური თანამშრომლობა გვექნება. აი ეს არის იმ შეხვედრის მიზანიც ერთ-ერთი ეს იყო. და ასე უნდა ვთქვა, რომ მთელ ამ პროცესს, რა თქმა უნდა, კონსულტაციას გვიწევენ და მეთოდოლოგიურ ჩარჩოს შექმნაში გვეხმარებიან ჩვენი ევროპელი პარტნიორები. უკვე მესამე წელია, რაც კონკურენციის სააგენტოს ეხმარება ევროკავშირის პროგრამა, რომელსაც ქვია კონკურენციის სააგენტოს გაძლიერება და მართლაც აი ყველა საკითხი გადის ძალიან დიდ ექსპერტიზას იმისათვის, რომ ის გამოცდილება, რაც ჩვენთან არ არის, ჩვენ მათგან მივიღოთ, რომ რაიმე საკითხში არ იყოს რაიმე ესეთი განსხვავებული ან არაშესაბამისი მიდგომა. ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა ამ ეტაპზე. გასაგებია წარმატებებს გისურვებთ. დაველოდებით ჩვენს მოსახლეობასთან ერთად იმ შედეგებს, რასაც დადებს კონკურენციის სააგენტო რიგ ბაზრებთან მიმართებით მონიტორინგსა და კვლევის შედეგად. დიდი მადლობა, რომ პირველად ჩვენთან იყავით, სტუმრად როგორც კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი ირაკლი ლექვინაძე გახდათ ჩვენი სტუმარი კონკურენციის სააგენტოს ახლად დანიშნული ხელმძღვანელი როგორც აღნიშნეთ.